სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ავრცელებს საქმე ეხება სახელმწიფო ხელისუფლების დამხობის ფაქტზე მიმდინარე გამოძიებას. დანაშაული გათვალისწინებულია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 315 მუხლის პირველი ნაწილით. უწყება ამბობს, რომ გამოძიება 1 ოქტომბერს დაიწყო და მას საფუძველი გახდა სახელმწიფო უსაფრთხოების დეპარტამენტში არსებული ოპერატიული ინფორმაცია, რომლის მიხედვით კონკრეტული პირები საპარლამენტო არჩევნებში მათთვის არასასურველი შედეგის შემთხვევაში გეგმავდნენ მოეხდინათ ხელისუფლების ძალა დობრივი გზით დამხობა, რა მიზნითაც ყოფილი სამართალდამცავი და სამხედრო მოსამსახურეების რიგებიდან აკომპლექტებდნენ მობილურ ჯგუფებს. გამოძიების ფარგლებში, როგორც სუსი ამბობს, ჩატარდა სხვადასხვა საგამოძიებო მოქმედებები, გამოიკითხნენ მოწმეები, მათ შორის ერთ-ერთი ტელევიზიის ეთერში გასული სიუჟეტის რესპონდენტები, რომლებმაც გამოძიებას გარკვეული ინფორმაცია მიაწოდეს. გამოიკითხა პარლამენტის წევრი ირაკლი კობახიძეც, რომელმაც გამოძიებას მის ხელთ არსებული იმ დაჯგუფებათა სია წარუდგინა, რომელთა გამოყენებას კონკრეტული პოლიტიკური ლიდერები საარჩევნო პერიოდში ძალადობრივი ქმედებების განსახორციელებლად აპირებდნენ. გამოძიების ფარგლებში დადგინდა და გამოიკითხა მოქალაქე, რომელმაც პარლამენტის წევრს ეს სიები მიაწოდა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის სახელმწიფო უსაფრთხოების დეპარტამენტში მიმდინარეობს ინტენსიური გამოძიება მტკიცებულებების შეკრების და დანაშაულის ჩამდენ პირთა მხილების მიზნით ნებისმიერ არაკონსტიტუციურ უკანონო ქმედებასთან დაკავშირებით. სუსს ექნება შესაბამისი რეაგირება, ნათქვამია ოფიციალურ განცხადებაში.